თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ლეჩურში სასტუმროს სვიანასრული დატვირთვით პირველი ივნისიდან გაიხსნება. კახეთში მაღალი კლასის სასტუმრო ბიზნესმენ ნუგზარ კალანდარიშვილის კერძო ინვესტიცითა და სააგენტო აწარმოე საქართველოში თანადაფინანსებით აშენდა, თუმცა პანდემიის პერიოდში არსებული შეზღუდვების რამდენიმე თვიანი გაჩერების შემდეგ სასტუმროს მენეჯმენტმა მისი ოფიციალურად გახსნა ახლა გადაწყვიტა. ინვესტიციის ჯამური მოცულობა 5 მილიონი ლარია. 14 ნომრიანი სასტუმრო ხეობაში მდებარეობს და სტუმრებს განსათავსებლად კოტეჯებსაც სთავაზობს. სასტუმროს 1 ჰექტარ ტერიტორიაზე მოწყობილია აუზი, საუნა, საბავშვო მოედნები, საკონფერენციო დარბაზი, ღია ბარი და 2 რესტორანი, რომელიც სტუმრებს როგორც კახურ ტრადიციულ სამზარეულოს, ასევე ევროპულ კერძებს სთავაზობს. სასტუმროში განთავსების საორიენტაციო ღირებულება 250 ლარიდან იწყება. კოტეჯის ღირებულება კი 400 ლარია. დღეისთვის სასტუმრო სვიანა ადგილობრივ დამსვენებელს უკვე მასპინძლობს და რეგიონში 20 სამუშაო ადგილს ქმნის. ახვლედიანის ქუჩაზე საერთაშორისო ბიუჯეტური ბრენდის იბისის სასტუმრო გაიხსნა. პროექტის ჯამური ღირებულება 8.2 მილიონ დოლარს შეადგენს. პროექტი საქართველოს ბანკის მხარდაჭერით განხორციელდა, რისთვისაც ბანკმა 5 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიცია განახორციელა. სასტუმრო 158 ნომერს, კეთილმოწყობილ ეზოს, საფეხმავლო ბილიკებს და დასასვენებელ სივრცეებს აერთიანებს. იბისის სასტუმროს შენობა 5-სართულიანია და ადაპტირებულია შიშიუმო პირებზე. დღეისთვის იბისი 40 ადამიანს ასაქმებს. ზარაფხანა მაღაზიების კონცეფციის შეცვლას აპირებს. როგორც Forbes ჯორჯიასთან ინტერვიუში კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ نيكოლოზ ناقოფიამ აღნიშნა, ახალი კონცეფციის მაღაზიები მომხმარებლისთვის უფრო კომფორტული იქნება. მისი თქმით, ქსელის გაფართოება არ იგეგმება, თუმცა ლოკაციების შეცვლა და მაღაზიების კონცეფციის ცვლილება განიხილება. მაღაზიებში სხვადასხვა ზონა, სპეციალური VIP ოთახები და ექსკლუზიური მომსახურებაც იქნება. აღნიშნული გეგმის განხორციელება კი 2-3 წელზეა გათვლილი და იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კომპანიის ზრდა გეგმის მიხედვით წავა. Ცნობისთვის ზარაფხანას საქართველოში 4 მაღაზია აქვს, 3 თბილისში და 1 ბათუმში. نيكოლოზ ناقოფიას თქმით, კომპანიის დღის წესრიგში რჩება ახალი ქარხნის აშენების გეგმაც. Compania B&N-მა, რომლის მფლობელი ბიზნესმენი დავით კაკაბაძეა ხონის მუნიციპალიტეტის სოფელ კუხში დაფნის პლანტაცია გააშენა. როგორც ბიზნესმენმა BMG-ს განუცხადა, პროექტი სახელმწიფო პროგრამის დანერგე მომავალის ფარგლებში დაფინანსდა. მისივე თქმით, დაგეგმილი აქვთ დაფნის გადამამუშავებელი საწარმოს მშენებლობაც. ჯამური ინვესტიცია 6 მილიონი ლარია. დღეისთვის დაფნის პლანტაცია 82 ჰექტარზეა გაშენებული. ინვესტორს დაფნის აქტიური ექსპორტის მიზნით ამერიკაში ქართული დაფნის კომპანიის დარეგისტრირების გეგმა აქვს. დავით კაკაბაძე აღნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში დაფნა ძალიან მოთხოვნადია და კომპანია ექსპორტს სავარაუდოდ 2 წელიწადში დაიწყებს. წალკის კანიონში მაღალი კლასის სასტუმრო ოპერირებას 2023 წლიდან დაიწყებს. სასტუმროს მართვას კი ებრაული კომპანია კასლინდი განახორციელებს, რომელსაც წალკის კანიონის ტერიტორია იჯარით აქვს აღებული. კანიონზე სრულიად უნიკალური შუშის ხიდი, ეკოტურისტული ბილიკები, ვიზიტორთა ცენტრი, კოტეჯები, სასტუმრო და რესტორანი უკვე მოეწყო. საწყის ეტაპზე ფუნქციონირებას 20 კოტეჯი დაიწყებს, რომლის რაოდენობა ამავე სეზონზე 62-მდე გაიზრდება. პროექტის საინვესტიციო ღირებულება ჯამში 120 მილიონი ლარია. დანკინი დღეში 20000-მდე მეტი ჭიქა ყავის რეალიზაციას ახდენს. შესაბამისად, ქსელის განვითარების პარალელურად კომპანია საქართველოში ყავის ყველაზე მსხვილი რეალიზატორის პოზიციებს კიდევ უფრო გაიმყარებს. დანკინის რესტორნების სრულ ქსელს ცენტრალიზებული მაღალტექნოლოგიური საწარმო ამარაგებს, რომელიც 2016 წელს შეიქმნა და იმპორტირებული პროდუქტი სრულად ჩაანაცვლა.